მოგესალმებით მეგობრებო. მოკლედ რა ვიყიდე მეორადებში ნაწილი 2. ბევრი ითხოვდით, უბრალოდ 24 ლარიდან 30 ლარამდე გავზარდე ბიუჯეტი. პირველი მანქანა არის ანიმაციური ფილმი მანქანებიდან სალის პერსონაჟი. ელვა მაქვინიც იგივე მაღაზიაში ვიყიდე უბრალოდ ცოტა ადრე და შესაბამისად მაქვინთან ვერ ვიქნებოდი სწორი, რომ სალი მან დამეტოვებინა. შემდეგი მანქანა არის იგივე Disney-ის სერიის, უბრალოდ ამის სახელი არ მახსოვს, ალბათ პოლიციელი ერქვა. ეს მანქანა იმიტომ წამოვიღე, რომ Disney-ის სერიის შეგროვებას ვაპირებ, სხვა შემთხვევაში ამას არ ვიყიდიდი, იმიტომ რომ აზრზე არა ვარ ვინ არის, რას წარმოადგენს. eBay-ზე 10 დოლარი ღირდა, მე კიდე რო ვალარად ვიყიდე. შემდეგი არის ML350 Mercedes-ი, Willys ფირმის და იდეალურ მდგომარეობაშია. ეს კიდე Z სერია Nissan-ი, ესეც იდეალურ მდგომარეობაში იყო, 4 ლარად ვიყიდე, შესაბამისად არ დავტოვე. ბოლო მანქანა არის Ford Fiesta ST. ესეც 11 დოლარი ღირს. ვიყიდე 4 ლარად, იდეალურ მდგომარეობაშია, მანქანას საერთოდ არაფერი არ ჭირს.